Creatures of Space. გამარჯობა, თქვენ უყურებთ ტაბულას, ეს თეორემა, მე თამარ ჩერგოლეიშვილი ვარ. ცეცხლსაც როლი იარაღით გარდაცვლილი ეროსი კიწმარიშვილი საკუთარ ავტოფარეხში 2014 წლის 15 ივლისს იპოვეს. გამოძიება თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით დაიწყო, თუმცა თვითმკვლელობას ოჯახი გამორიცხავს. რა საფუძველი აქვს მკვლელობის ვერსიას? რა შეიძლება ყოფილიყო მკვლელობის მოტივი? ვის შეიძლება სდომებოდა ეროსი კიწმარიშვილის თავიდან მოშორება? ამ კითხვებზე ეროსი კიწმარიშვილის ძმა, ზურა კიწმარიშვილი გვიპასუხებს. გამარჯობა ბატონ ზურაბ, დიდი მადლობა მისთვის რომ თეორემაში იღებთ მონაწილეობას, მithmetes თქვენთვის ასეთ მძიმე თემაზე. ჩვენ ვიცით რომ გამოძიება თვითმკვლელობის თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით დაიწყო 115 მუხლით, მაგრამ ისიც ვიცით რომ ოჯახი ამ ვერსიას არ ეთანხმება. რა ეტაპზე ახლა გამოძიება შეიცვალა თუ არა, გამოძიების მიმართულება, რა ვერსიაზე მუშაობ, რა ვერსიებზე მუშაობენ სამართალდამცავები, რამდენადაც რა შეიძლება რომ გაგვიზიაროთ ამასთან დაკავშირებით? ეტაპსაც შეეხება, მე ვფიქრობ, რომ იმ ვითარებაში, რომელშიც ახლა გამოძიება არის, ანუ იმ რესურსებით, რომელიც მას გააჩნია იმისათვის, რომ ეს საქმე გახსნას, ვფიქრობ, ის უკვე დასკვნის ფაზაშია შესული. სამწუხაროდ, რო ახსნა ახლა ეს, ასე ვთქვათ, ეს მოცემულობა, სამწუხაროდ მე და ჩემი მეგობრები ვესწრებოდით და განვიხილავდით რაიმე მასალას, რომელიც გამოძიებას აქვს მოპოვებული. მივედით იმ დასკვნამდე, რომ გამოძიებაში არ არის არანაირი მტკიცება, მტკიცებულება რაიმე სახის, რომელიც ერთი, მეორე ან რაღაც, ვთქვათ, თეორიულად მესამე ვერსიის სასარგებლოდ იმეთყოლებდა და დაადასტურებდა ამა თუ იმ ვერსიას. ეს არის ძალიან სამწუხარო მოცემულობა. მე თავიდანვე მქონდა ოპტიმიზმით ვიყავი სავსე, რომ გამოძიების პროკურატურის ჩვენი მუშაობის შედეგად რაღაც ყველაზე გავიდოდით და ამოხსნიდით ამ გამოცანას, მაგრამ დღესდღეობით ასე არ დგას საკითხი. გამოძიება მართლაც ინტენსიურად მიმდინარეობდა, მიუხედავად იმისა, თუ რა აქცენტები იყო მასში, ანუ რომელი ვერსიის სასარგებლოდ. მე შემიძლია გითხრათ, რომ ყველა ვერსია განიხილებოდა, იყო ინტენსიური გამოძიების პროცესი, რომელიც რაღაც ეტაპზე მინელდა, რომლის შემდგომ ჩვენ, მე და ჩვენი, ასე ვთქვათ, დაცვის მხარე შევეცადეთ, რომ გაგვიაქტიურებინა მათი მოქმედებები, შევხვდით რამდენჯერმე ვისაუბრეთ, შევაჯერეთ ჩვენი არგუმენტები და გამოძიებამ პირობა მოგცა, რომ გარკვეული მიმართულებებით, იმ მიმართულებებით, რომელიც ჩვენ ფიქრობდით, რომ არ იყო კარგად, ასე ვთქვათ, განხილული და არ იყო იქ რაღაცა კითხვის ნიშნები იყო დარჩენილი ბევრი, იმუშავებდნენ და შემდგომ უკვე საბოლოო დასკვნას უკვე მხოლოდ აი ამ მოქმედებების შემდეგ. დაახლოებითი, ვთქვათ, მიახლოებითი თარიღი თუ გაქვთ, როცა შეიძლება რომ გამოძიება დახურონ, ან კიდე რას ნიშნავს გამოძიება დასკვნით ფაზაშია? საქმე, ანუ შეიძლება გამოძიება ისე დასრულდეს, რომ საქმე ვერ გაიხსნას თქვენ? მე გეტყვით მაგასთან დაკავშირებით, რომ ანუ გამოძიებამ ჩვენ წარმოგვიდგინა ის მასალები და ის, ასე ვთქვათ, ანალიზი ამ საქმისა, რომელიც მათ მთელი ამ თვეების განმავლობაში მოამზადეს. შემდგომი მოქმედებებიც, რაც ჩვენ, ასე ვთქვათ, დაუსახეთ და თხოვეთ გამოძიებას, რომ განეხორციელებინა, ისიც გარკვეულწილად განხორციელებული არის უკვე. ამიტომ ვფიქრობ, რომ აღარაფერია უკვე გამოძიების მხრივ მოსალოდნელი, რომ რაღაცა მიმართულებით ისინი კიდე შეესწრებიან
რაღაცის მოპოვებას ან რაღაცა გამოშტებან საიდანღაც რაღაც მოწმე მოევლინება საქმეს. ისინი საინტერესო მასალებზე მუშაობენ ხა დამატებით კიდევ, მაგრამ მე ჯერჯერობით არ მაქვს ინფორმაცია თუ აი ამ დამატებით სამუშაოების შედეგად რა სურათი იკვეთება. მაგრამ ესე ჩემი ვარაუდია, რომ თქვათ შესაძლებელია საკმაოდ მალე დამთავრდეს და ვფიქრობ ეს ფაზა ნამდვილად დგას ახლა გამოძიებაში, მაგრამ აი კონკრეტულად როდის იქნება ეს თარიღთან დაკავშირებული? თქვენ დამოუკიდებელი ექსპერტიზა ჩაატარეთ როგორც ცხედარს ისე მანქანაში, თუ იარაღი და პრინციპში რაც თქვენი მხრიდან რაც შეიძლება ექსპერტიზა ჩაატარებოდა, პრინციპში ყველაფერი გააკეთეთ, ეს ვიცი, ადევნებდი პრესაში თვალს, თუ ექსპერტიზა რას ამბობს? ეს იყო მკვლელობა თუ თვითმკვლელობა? ექსპერტიზაც იგივე ორივე ვერსიას დასაშვებად მიიჩნევს? რა თქმა უნდა, ექსპერტიზა არ შემოაქვს ამ საქმეში ასეთი სიცხადე, რომ მოხდა ეს ჩადენილია ეს და ასე შემდეგ. ექსპერტიზას ასეთი მეთოდოლოგია გამოძიება ყველა ექსპერტს, ყველა მიმართულების ექსპერტს უსვამს კონკრეტულ კითხვას. ანუ გამოძიება პროკურატურა და გამოძიება არ ყვევს თუ შექმნილ რაღაც ასე ვთქვათ სქემაში რომელი ექსპერტის პასუხი ჭირდება და კონკრეტულად რისთვის ჭირდება ეს პასუხი. ამ შემთხვევაში ექსპერტი მხოლოდ თავის კვალიფიკაციის ფარგლებში მოქმედებს და კონკრეტულ დასმულ კითხვაზე ის ვალდებულია რომ გასცეს საკმაოდ ნათელი და ჩამოყალიბებული და არგუმენტირებული პასუხი. ამასთან დაკავშირებითაც ჩვენ ქონდა შენიშნები საექსპერტო მუშაობასთან და ამ შენიშნების შემდგომ თხოვეთ და მოვილაპარაკეთ გამოძიებასთან, რომ რაღაცა საკითხები კიდე დაზუსტდება ექსპერტიზის მიმართულებით, დაიკითხება კიდე რამდენიმე ექსპერტი და შესაძლოა ამ მიმართულებით კიდე რაღაც საინტერესო დეტალები გამოიკვეთოს. კი ბატონო, საერთაშორისო ექსპერტიზა ხომ არ გიფიქრია თქვათ, რომ არ გამოვრიცხავ მიმკერძოებელი პოლიტიკურად არ ანგაჟირებული პოლიტიკური ფიგურა იყო მეროსი? მესმის. ხომ არ ფიქრობთ, რომ უფრო ზუსტი სურათის მისაღებად ჯობდა, რომ ისეთი ადამიანები ჩართულიყვნენ, რომელთაც კოთ პოლიტიკური მიკერძოება არ გააჩნიათ? სამწუხაროა, როცა რაღაც არ სულში ლაპარაკობთ ხა და შეიძლება დაგეთანხმოთ კიდეც, რომ ჯობდა, რა თქმა უნდა, ჯობდა თუ კი კვალიფიციურ სპეციალისტებს კიდე მოვიძიებდით და დავახმარდით ამ პროცესს, გამოძიების პროცესს, მაგრამ ეს არ სულშია. მომავალში რაც ანუ ახლა დაგვიანებულია, ახლა იმ ეტაპზეც კარგი იქნებოდა, რომ ჩართული ყოფილიყვნენ, თუმცა მე ვფიქრობ, რომ არაფერი არ არის ახლა დაგვიანებული, შესაძლებელია რაღაც ეტაპზე დადგეს იმის საჭიროება, რომ ჩვენ დავსვის მხარემ თუ პროკურატურამ კიდე ჩათვალოს მიზნაშეწონილად გარკვეული მოქმედებების ხელმეორე ჩატარება, უფრო კვალიფიციური სპეციალისტების მოწვევა ამასთან დაკავშირებით და არ არის გამორიცხული, რომ ასეთი სპეციალისტი ჩვენ ნახოთ საზოგადოებრივ. კი ბატონო, და აი თუ ვთქვათ, თუ თვითმკვლელობის ვერსიას გავყვებით, გამოდის რომ ეროსი კიცმარიშვილი 15 ივლისს გამოვიდა სახლიდან და ამის დამადასტურებელი ფოტომასალა არსებობს, თორშტებინეთ გაზეთმა გამოაქვეყნა და მერე სხვებმაც ვიდეომასალაც არსებობს. ვიდეომასალაც არსებობს. ჩავიდა ავტოფარეხში, ჩაჯდა მანქანაში, შეიკრა ღვედი, ანთო ფარები და თან მოიკლა. ანუ აი ეს გამოდის, ხო? გამოდის, რომ იმ შემთხვევაში თუ თვითმკვლელობის ვერსიას სამწუხაროდ არსებობს მხოლოდ ვიდეო ფოტომასალა, რომელიც აფიქსირებს ლიფტის შესვლის პერიოდს. როგორ ჩავიდა იქ, რა მოხდა, ამის შესახებ არანაირი ინფორმაცია არ არსებობს. მაგრამ მანქანა თვითონ მანქანა ფარებანთებულია, სამძევრები ჩამოწეულია, მანქანა დაიქოქა, რაც დაადასტურა ერთ-ერთმა ექსპერტიზამ. და ნუ ის მდგომარეობა ყველასთვის ცნობილია, რაც იყო კოსტუმი, ყვედი, ასე შემდეგ. ну амის გარდა, ну თქვენ ეს იმ კონტექსში ახსენეთ, რომ რაღაც შეუსაბამობებია, ვთქვათ. კი ბატონო, დიახ. ფილმის ვერსიასთან დაკავშირებით. ამას თუ გავყვებით, მე შემიძლია უამრავი ასე ვთქვათ არგუმენტი მოვიყვანო, რომლითაც ნეიტრალური ადამიანისთვის ძალიან დაუჯერებელი. კი, ანუ მე უფრო როგორი არგუმენტები მაინტერესებს, იცით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანს, მათ შორის მეც, მე ვიცნობდი ეროსისთან, კარგად ვიცნობდი. პირველი რეაქცია რაც ჰქონდა ის არის, რომ ეროსი თავს არ მოიკლავდა. მაგრამ მოდით ეს გვერდზე გადავდოთ, იმიტომ რომ ეს რაღაცა სუბიექტური, არავინ არ ვიცით ვინ რას როდის იზამს. მე უბრალოდ აი ფაქტობრივი გარემოებები მაინტერესებს, რაც თქვენი აზრით შეუსაბამობაშია თვითმკვლელობის ვერსიასთან.
ფაქტობრივი გარემოებები არის ის, რომ არის გარკვეული დეტალები, რომელზეც იქნება გამახვილებული ყურადღება აუცილებლად პროკურატურის საბოლოო დასკვნაში და აი ამ დეტალებთან დაკავშირებით მე ჩემი პოზიცია არის ის, რომ ეს აქცენტები, ასე ვთქვათ, და ეს გარემოებები ვერ ჩავთვლი ვერც მე და ალბათ ძალიან ბევრი ის ადამიანი, ვინც იცნობდა გარდაცვლილს, თუნდაც არ იცნობდა, ვერ ჩავთვლის იმ მიზეზად, რომ ამის გამო მას ასეთი რამე გაეკეთებინოს. გარდა ამისა, არის უამრავი მასალა, არის უამრავი, ასე ვთქვათ, დაკითხვის ოქმებშიც არის ეს დაფიქსირებული, იმასთან დაკავშირებით, ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რას აპირებდა ეროსი უახლოეს პერსპექტივაში, თუნდაც გარდაცვალების დღეს აპირებდა ეს სხვადასხვა შეთანხმებული იყო ვიღაცებთან, მე როგორც ერთ-ერთი იყო რედაქტორი ერთ-ერთი გამოცემის, ასევე ერთ-ერთი ტელეკომპანიის მენეჯმენტის წევრი, ასევე უამრავი მედიასთან დაკავშირებული ადამიანი, რომელთანაც ახლო მომავალში ის გეგმავდა გარკვეულ აქტივობებს. მედია პროექტს იწყებდა, თუ არ ვცდები, ხო? კი, სურდა ეს ჩემთანაც აქვს არაერთხელ ნათქვამი, რომ ის აპირებდა. გარდა იმ საკითხისა, რაც უკავშირდება ტელეკომპანია, სამაუწყებლო კომპანია რუსთავიურის თემას, იყო კიდე მცდელობები მისი მხრიდან გაეკეთებინა საკმაოდ პროფესიონალური გუნდი, გამოცდილი მედია სფეროში მოღვაწე ადამიანების საგაშემდგარი, რომელთაც ის აპირებდა ძალიან საინტერესო პროექტების განხორციელებას. ასევე ის აპირებდა, გეგმავდა, გამხდარიყო პროდიუსერი და როგორც მახსოვს, წამყვანობაზეც ამბობდა რაღაცა ფორმით 60 წუთის ახალი ვერსიისა, რომელიც ასევე რუსთავიურის, ასე ვთქვათ, განიხილავდა როგორც რუსთავიურის ერთ-ერთ პროდუქტად. ამაზე მოლაპარაკებების მიდიოდა, არ ვიცი რა სტადიაში იყო, ყოველ შემთხვევაში ის ამბობდა, რომ ძალიან ახლოს იყო ამ მიზანთან და უახლოეს იმ პერიოდში გეგმავდა ამასთან დაკავშირებით საბოლოოდ გარკვევას. კი ბატონო, ანუ თვითმკვლელობასაც მოტივი სჭირდება და ამ მოტივსაც ვერ ხედავთ. მოტივი სჭირდება. ამ მხრიდან რო შევხედოთ, ხომ, როგორც წესი ადამიანები როცა თავს იკლავენ, რაღაცა კვალსტოებენ, ხო, ეს შეიძლება იყოს ძალიან, თუნდაც იყოს ექსცენტრიკული, არაორდინალური, უჩვეულო ქმედებები, რაც იმ ადამიანებს, რომლებსაც იცნობენ, აფიქრებინებს, რომ მართლაც იყო რაღაც ხდებოდა ამ ადამიანში ფსიქოლოგიური კუთხით, რაც დასაშვებად გამოჩნდებოდა ასეთი შედეგის დადგომის შემთხვევაში, მაგრამ ასეთი რამ არ ყოფილა. ბოლომდე ადამიანი დარჩა, რჩებოდა ნაცნობებისთვის აქტიური იყო და ოპტიმისტად, აქტიურად პერსპექტივების მიმართულებით ფიქრობდა, გეგმავდა რაღაცებს და უცებ ასეთი რაღაცა და აქედან გამომდინარე ჩვენ სული საფუძველი გვაქვს, მე მგონი ვიფიქროთ, რომ ადგილი არ ქონია იმ ვერსიას მომავალში, რომლითაც კი ბატონო, საინტერესო არის იარაღის თემა. მე ძალიან ისეთი ახლოს სკრუპულოზურად ვადევნებდი თვალს იმ განცხადებებს, რასაც ვთქვათ, ხელისუფლება და სამართალდამცავების ორგანოების წარმომადგენლები გვიზიარებდნენ იმ ხნის განმავლობაში. აი, გარდაცვალების დღეს, ზუსტად გარდაცვალების საღამოს რუსთავიორში ვიყავი მეც, თვარცხები კურიერს ჩავერთე ამ თემასთან დაკავშირებით და კარგად მახსოვს, ამიტომ მისი მეგობარი, ეროსის მეგობარი ბადრინ ანიტაშვილიც ერთვებოდა იმავე ეთერს. პროკურატურამ აი ამ ეთერამდე 9 საათი ადრე გაავრცელა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ეროსი ანუ იქ ფიგურირებდა ეროსის იარაღი. საქმე იმაში, რომ ბადრინ ანიტაშვილს კითხეს ამის შესახებ, გიორგი აბუნიამ, თუ არ ვცდები, გიორგი აბუნიამ კითხა და ბატონმა ანიტაშვილმა ასეთ რამ უთხრა, რომ კი, ის აპირებდა იარაღი ეყიდა თავისი ძმისთვის. ცოტა გრძელი კითხვაა, მინდა რომ კარგად აღგიწეროთ, რა მიჩენს ეჭვს. ამის შემდეგ ბადრინ ანიტაშვილს, რომელიც თავს ესხმოდა სამართალდამცავებს ზუსტად იმ ვერსიის გამო, რაც თავიდან
გააჟღერეს თვითმკვლელობა, გამოძიება თვითმკვლელობის მუხლით დაიწყო და ის გამორიცხავდა თვითმკვლელობას. ამის შემდეგ ბადრი ნანიტაშვილს ჰქონდა დაანონსებული პრესკონფერენცია. ამ პრესკონფერენციაზე ის არ მოვიდა და რომ უკავშირდებოდით ჟურნალისტები და არა მარტო ჩვენი ტელეკომპანიიდან, არამედ ბევრი სხვა ტელეკომპანიიდან ვერ ვიპოვეთ, რამდენიმე საათის განმავლობაში ის იყო დაკარგული, ტელეფონზე მისი ტელეფონით მასთან დაკავშირება შეუძლებელი აღმოჩნდა და ამის პარალელურად ჩვენც და სხვა ჟურნალისტებიც ვეკავდით პროკურატურაში, გვაინტერესებდა ხომ არ ყავთ ის დაკითხვაზე. და საინტერესო იყო რომ პროკურატურიდან ჩვენ ვერ ვიღებდით პასუხს არა, უარყოფას. ანუ გვეუბნებოდნენ რომ არ ვიცით. არ ვიცი თავს იზღვევდნენ თუ რა ხდება. ამის შემდეგ უცებ ბადრი ნანიტაშვილი აკეთებს კომენტარს, რომ ის ეროსისთან ერთად წავიდა რაღაც მაღაზიაში, სადაც იყიდა მან შეარჩიეს იარაღი და მეორე დილით, ანუ ზუსტად აი ამ ტრაგიკული შემთხვევის დილით, მან ის დაირეგისტრირა. ცხადია, როდესაც მეგობრებზე არის საუბარი, ძალიან რთულია, ანუ იქ რაღაცა ეჭოზე და ასე შემდეგ, მე უბრალოდ სამართალდამცავების დამოკიდებულებისთვის აღწერ ამას, ხომ შეიძლება ან დაშინებული იყოს, ან მუქარის ქვეშ იყოს, ან ასე შემდეგ. ამის შემდეგ კიდევ ერთი საინტერესო რაღაც მოხდა. ჩვენ ბუნებრივია ჩვენც და სხვა ჟურნალისტებს მივაკითხეთ მაღაზიას. მაღაზიაში დაგხვდნენ გარდა თანამშრომლებისა სამოქალაქო ჩაცმული, ტანსაცმელში ჩაცმული სამართალდამცავები, რომლებიც ჟურნალისტებს ყრიდნენ იქიდან, ეუბნებოდნენ რომ აქ არ შეიძლება, არ შემოხვიდეთ და როდესაც მაღაზიის მესვეურებს ვეკითხებოდით, ფირები თუ არსებობს, იმიტომ რომ ტაბულაში არის უსაფრთხოების კამერები ცხადია და ისი ნახავს 30 დღის განმავლობაში შემოსვლელის და გამსვლელის აღბეჭდავს და ინახავს აი ამ ჩანაწერებს. გვითხრეს, რომ იცით რა არის, არ ვიცით ინახავს თუ არა ამდენ ხანს, ანუ 24 საათის მერე შეიძლება მასალა იშლება. ხა ლოგიკურ არ ჭირდება ხა ამას შერლოკ ჰოლმსობა იმისთვის, რომ მიხვდე რომ ხა იარაღის მაღაზიაში შეუძლებელია რომ მინიმუმ ერთ თვეს არ ინახებოდეს ფირი და მე მაქვს ესეთი კითხვა. ნებისმიერი აი ესეთი როდესაც აი ეს რაღაცის დამალვა ხდება ან რაღაც არასწორად, მე უკვე დამატებით ეჭვებს აჩენს, ხო? რაიმე დადასტურებით ხადე არაფრის თქმა არ შეგვიძლია, მაგრამ როდესაც მოვითხოვეთ ჩვენ ბუნებრივია ვაყენებდით საკითხს, რომ მაშინ გაჩვენეთ ეს ფირი, რომ ეროსი ადგა, შევიდა მაღაზიაში, მართლაც იყიდა იარაღი და ამ საკითხში სამართალდამცავები არ იტყუებით. და ნუ ხადია ნებისმიერ შემთხვევაში სამართალდამცავის პირველი ინსტინქტი უნდა იყოს ეს, რომ რაც ეჭვებს მოხსნის, ის ნაწილი მაინც საზოგადოებას აჩვენო, რომ აი სწორი გზით მივდივარ. ესეთ რამე არ მომხდარა. თქვენ თუ მოგეცათ შესაძლებლობა რომ დადასტურებ თქვენ იცით დადასტურებულად რომ ეროსი მიყიდა ეს იარაღი? კეთვით ხა თლიანობაში გასაგებია რაც ამ საკითხთან დაკავშირებით რა ეჭვებით და საიდან და როგორ ხა ბადრის თემას რო გავყვეთ, ბადრი იყო ძალიან დაბნეული. ბადრისთან იყო რამდენჯერმე ინტერვიუ ჩაწერილი, ერთ შემთხვევაში მან რაღაცა თქვა, მეორე შემთხვევაში მან რაღაცა დაამატა. და ისაც დაამატა იყო იმენად მნიშვნელოვანი ჟურნალისტებისთვის, რომ ეს ძალიან უჩვეულოდ მოეჩვენათ მათ და ელემენტარულად ახსნა მან, რომ ამის შესახებ არავის უკითხავსო და ამიტომ და რაღაც დაბნეული იყო და საკმაოდ ესეთი აგრესიული ფონი შექმნა. კი, ონ კითხეს, იარაღზე კითხეს მას, ჩემ თვალწინ კითხა გიორგი გაბონიამ და ეს ამბავი რომ თვითონ თქვა უბრალოდ მარტივად მას, რომ კი აპირებდა. ოღონ თუ აპირებდა და იყიდა და ასე შემდეგ, ბუნებრივია რომ უნდა მოგს молодინი იმის არო არ უთქვამს თავის ნიზებს, მაგრამ მე ახსნა ყველაფერი ისე როგორც უთრა ჟურნალისტებს, როგორც დაკითხვის დროს ილაპარაკა და ნუ ჩემთვის ახლა მაგ საკითხში თითქმის არ არის კითხვის ნიშნები. მაგრამ ფირი არ თქვენ გინახავთ? რა შეიძლება ფირს მე ვნახე ფირი, სადაც ხედავ როგორ მოძრაობს ეროსი ასე ვთქვათ იმ ადგილებში, რომელიც აი იარაღის კიდვას თუ გაფორმებას და ასეთ საკითხებს უკავშირდება. მე არ ვიცი ხა როდის არის გადაღებული ეს ფირი და რანაირად არის ეს ყველაფერი ასე ვთქვათ საქმეში ჩადებული, რას რა ქვია და რას აღწერს ასე ვთქვათ, მაგრამ ჩემთვის ის რომ იარაღის საკითხი მას აფიქრებდა და ის ამაზე საუბრობდა, ასე ვთქვათ, სხვა მხრივ არის საინტერესო, თუ შეიძლება ამაზე გეტყვით. კი ბატონო, ხადე. ის იარაღის საკითხი პირველად ჯერ კიდე გარდაცვალებამდე ერთი კვირით ადრე, ვიცი, ადამიანების თანაც მას ჰქონდა ამის შესახებ საუბარი და მაშინაც ფიგურირებდა მისთვის საჩუქრის ასე ვთქვათ ვერსია. ხო და ნუ საჭირო იყო იარაღის გაფორმება, ის ვერ ახერხებდა იმ იარაღის გაფორმებას, ანუ ეს რაღაც ისეთი ცოტა არასტანდარტული იარაღი იყო. ამის შემდგომ
რამდენიმე დღის გამალ ბოლო 2-3 დღის გამალობაში უკვე ასე ვთქვათ გეგმა დაისახა რომ ყოფილიყო შეეძინათ ახალი არაკი ასე ვთქვათ და არა ის რომელიც მას ჰქონდა და გაფორმებასაც ვერ ახერხებდა პარალელურად აი ამ იარაღის თემების პარალელურად იყო საკითხები რომელიც უკავშირდებოდა ძალიან აქტიურ მის ასე ვთქვათ აქტივობების ამოხედვას თუ შეიძლება ასე დავარქვათ რომ ძალიან ბევრი მართულებით მან საკმაოდ მკვეთრი რაღაც პოზიციები დააფიქსირა და რაღაც მკვეთრი სურათი დახატა თუ რას აპირებდა ის ახლო მომავალში მათ შორის იყო საკმაოდ საინტერესო საუბარი გარდაცვალების წინადღეს არ ვიცი თქვენ იცით თუ არა ამ საუბრის შესახებ, სადაც ის პირდაპირ საუბრობს იმასთან დაკავშირებით, რომ გასცემს რაღაც ინფორმაციას და აინტერესებს ვიღაცების რეაქცია ამასთან დაკავშირებით. კი ბატონო, თქვენ გულისხმობთ პრაიმ ტაიმთან ინტერვიუს? აი ეს მინდა ზუსტად იმისთვის, რომ მაყურებლისთვისაც ნათელი გახდეს, ჩვენ მე ადრეც გავაკეთე ეს ამონარიდები, ვაჩვენე კიდეც მაყურებელს და მინდა რომ ახლაც ნახოს მაყურებელმა და შემდეგ გავაგზავნოთ, იმიტომ რომ როგორც თვითმკვლელობის დროს უნდა იფიქრო იმაზე, რა მოტივი ქონდა მკვლელობის დროს. ეს ალბათ ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს და ვის შეიძლება ქონოდა მოტივი თქვენ ერთ-ერთ თქვენ პრესასთან ინტერვიუებს გავეცანი და ერთ-ერთ ინტერვიუში თქვენ ამბობთ რომ მის პოლიტიკურ და მედია საქმიანობას უკავშირებთ თუ მართლაც ეს მკვლელობა იყო და ყოველგვარ რაღაცა პირად შულს და რაღაც პირადი მოტივებით შურისძიებას გამორიცხავს თუ შეიძლება რომ ნახოთ ეს ამონარიდები და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი იმისთვის რომ სრული სურათი შევქნათ მე მინდა უთხრა ივანიშვილს, როცა რუსთავი ორზე საუბრობს, თვალებში მე შემომხედოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ ვიცით მეც და მანაც ისეთი რისი გამომჟღავნებაც ბევრ ადამიანს დააზარალებს. ერთი სიტყვით, თუ დვალი და აქიმინძე მართლები არიან, მაშინ მეც მართალი ვარ და თუ ქიბარია მართალი, მაშინ მეც მაქვს მოთხოვნის უფლება. ორივე გადაწყვეტილების შემთხვევაში მე ცოცხალი ვრჩები. უჩემოდ სასამართლო ვერ დაამთავრებს ამ თემას. 100%-იანი გარანტიით შემიძლია გითხრათ, რომ საქართველოში არც ერთი ნაბეჯი არ გადაიდგმება მედიაში. არაფერი არ მოხდება ხელისუფლების მართველობის გარეშე. გოგელია ვინ გონიათ? მაესტროზე ყოველთვის იყო რუსეთის წარმომადგენელი. გოგელიას დროსაც რუსული კაპიტალის ხელში იყო მაესტრო და ვინ გადაიბარებს რა ვიცი, მაგრამ ვინც არ უნდა გადაიბაროს, ხაზგასმით გეტყვით, რომ ეს გადაბარება უშუალოდ ბიძინა ივანიშვილთან შეთანხმებით მოხდება. სააკაშვილი ტელევიზიებში ნაჯახი ჩერბოდა ხოლმე და ახლა ცდილობენ თავად არ გამოჩნდნენ. რაც შეეხება ჩემი და ჩემი პარტნიორების ბრძოლას რუსთავი ორის დაბრუნებისთვის. ხელისუფლება ჩემს პარტნიორებთან გარკვეული ალიანსის გზით ცდილობს რუსთავი ორზე გავლენა მოიპოვოს. რა ტიპის და როგორი ალიანსის დამყარების მცდელობა არ ვიცი. ძალიან საინტერესო დეტალია კალაძის განცხადება რუსთავი ორთან დაკავშირებით. მან განაცხადა, რომ ტელევიზიას მისი მეპატრონე დაიბრუნებს. რუსთავი ორთან დაკავშირებით შემიძლია პირდაპირ და ყოველგვარი ირონიის გარეშე გითხრათ, რომ თუ რამე გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ეს იქნება კლასიკური პოლიტიკური გადაწყვეტილება და არა სამართლებრივი. ეს არის 14 ივლისი 2012 წლის არის დეკემბრის არის პირველი განცხადება, როდესაც ბიძინა ივანიშვილს ეუბნება, რომ ჩვენ ვიცით რაღაც ისეთი, რაც ხერხულ მდგომარეობაში ჩაგდებს და ბოლო არის ზუსტად ორი დღით ადრე ესაუბრა, თუ წინა დღეს ესაუბრა, მე მგონი საერთოდ ჟურნალისტი. მე თან შევეცადე, რომ ხა თითქმის ყველა მისი ინტერვიუ, ბრიფინგი ამ ხნის განმავლობაში, რაც ვთქვათ, ყველაფერი წავიკითხე და ძირითადად საუბრობს აი ამ ან მაესტროს მიმართულებით, ან რუსთავი ორის მიმართულებით და საქმე აქვს ბიძინა ივანიშვილს თან მიმართავს ხოლმე ძალიან ხშირად. ჯერ ერთი ეს კითხვა მაქვს, როდესაც ამბობს რომ მე და თქვენ რაღაც ისეთი ვიცით, რაც უამრავ ადამიანს უხერხულ მდგომარეობაში, რომლის გამომჟღავნებაც უამრავ ადამიანს ჩააგდებს უხერხულ მდგომარეობაში. თქვენ შემთხვევით ხო არ იცით რაზე საუბრობს, ან რა შეიძლება იყოს ის, რაც ვთქვათ აი სამწუხაროდ ამის შესახებ წარმოგიდგენთ არა მაგ რა შეიძლება ეს იყოს. შეიძლება რაღაცებზე ფიქრობდე, მაგრამ არ ვიცი ხა. რაღაცა ფიქრობ, ჯობია თავი შევიკავო რაღაც ჩემი მოსაზრებების თქმისაგან. რა შეიძლება ზოგადად ამ მიმართულებას ხო ანუ ეროსი და against this. ბევრი ვერსია გაჩნდა იქ იყო კიდევ თქვათ რომელიც რაღაც ნაციონალურ მოძრაობასაცაც მიუთითებდნენ რომ აი მან ისეთი რაღაც იცოდა რაც თქვათ ნაციონალურ ანუ ძალიან ბევრი ვერსია გაჩნდა მაგრამ აი მე როდესაც წავიკითხე მისი ბოლო გამოსვლები მისი ინტერვიუები ვნახე ცოტა შემძრა იმან რამდენს საუბრობდა ის იგივე რუსთავი ორის მიმართულებით და რამდენ როგორ ხშირად მიმართავდა ის ბიძინა ივანიშვილს რომ რაღაცა საიდუმლო ჰქონდათ მათ რომლის გამომჟღავნებაც მე ერთი რამე შემიძლია გითხრათ თამარ რომ
ეროსი იყო ისეთი ადამიანი, რომელსაც ნუ ოჯახის წევრთანაც კი ჰქონდა, ასე ვთქვათ, ისეთი მომენტი, როგორ ახსნა სწორად, ანუ ის როდესაც ბრძოლაში მიდიოდა, ცდილობდა მისი ახლობლები ყოფილიყვნენ უსაფრთხოდ და მე ძალიან ხშირად მინდოდა, რომ მის გვერდში რაღაც მომენტებში ყოფილიყავი, მაგრამ მან, ასე ვთქვათ, არისულა ეს და თქვა, რომ ჩავრეულიყავი რაღაცებში. აქედან გამომდინარე, ისი თქვა მინდა, რომ იყო რაღაც საკითხები, რომელსაც ის თვლიდა საჭიროდ და გვიმხელდა, იყო რაღაცები, რასაც ის არ ამბობდა და შემიძლია ვთქვა, რომ ბოლო პერიოდში ის იყო რაღაცების მოლოდინში, ის იყო, ის ფიქრობდა, რომ რაღაცები უნდა მომხდარიყო და ამასთან დაკავშირებით ძალიან აქტიურად აპირებდა რაღაც ჩართვას და მობილიზებას ახდენდა თავისი შესაძლებლობების, ურთიერთობების, კავშირების და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ამასთან დაკავშირებით იყო, ახლა რომ შემოუბრუნდეთ იმ საკითხს, თუნდაც ის იარაღის შეძენის მომენტიც, მე ვფიქრობ, რომ თუ ასეთი რამ იყო და რა თქმა უნდა არის შესაძლებელი, რომ ეს ასეც იყო, მას შეიძლება ეს იარაღი თავდაცვის მიზნით ქონოდა შეძენილი. მთელი თავისი ჭიდით და ორი ჭიდით და 50 გილზით და ასე შემდეგ. მეორე მხრივ ხა რას შეიძლება უკავშირდეთ თქვენ სწორედ თქვით, რომ თუ ლაპარაკობთ მკვლელობის ვერსიაზე, რა თქმა უნდა, ამას კიდევ უფრო მეტი არგუმენტებით გამაგრება და რაღაცა მტკიცებულებები ჭირდება. არ მაქვს ეს მტკიცებულებები სამწუხაროდ და სამწუხაროდ არც გამოძიებასთან არ ჩანს რაღაც საფები, რომელიც თქვათ რაღაც პოტენციალურ დამნაშავესთან მიგვიყვანს, მაგრამ მე ვფიქრობ, გამოძიებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს, ვინაიდან ის აპოლიტიკური ორგანოა და მან ყველა მიმართულებით ძალიან ყურადღებით უნდა იმუშაოს, თუნდაც იმ მიმართულებით, რაც თქვენ ახლა ის დემონსტრირებას თქვენ მოახდინეთ, როდესაც მაყურებელს შესთავაზეთ ეს. ძალიან წინასწარმეტყველური კი აღმოჩნდა ინტერვიუ მაესტროსთან დაკავშირებით მისი, იმიტომ რომ დღეს რამოდენიმე მეც გიდასტურებთ, რომ ამის თაობაზე ის ჯერ კიდე გაზაფხულზე ლაპარაკობდა, რომ იქ რაღაც ცვლილებები იქნება და რაღაცები იქნება. ნუ არა იქნებოდა ეს ცვლილებები, მან ალბათ უფრო მეტი იცოდა ამასთან დაკავშირებით. დღეს რაც ხდება, ამას ჩვენ შევხედავთ. ეხლა მე არ მიდამ დისკუსიაში შევიდე. უბრალოდ მე ფაქტებს ვამბობ, რომ მან მაესტროს საკითხზე გარკვეული ცვლილებები და საკმაოდ კეთრი ცვლილებები ჯერ კიდე გაზაფხულზე მითხრა პირადად. მაგრამ ეხლა ეს არ იყო ესეთი ფორმატის საუბარი, სადაც შეიძლებოდა ეხლა ამ დეტალებში ჩავსულიყავით და გვემსჯელა და გაგვერჩია საკითხი და სადაც რაღაც ზოგად თემებს მოყვა, სხვა შორის მის, ასე ვთქვათ, ინტერეს რუსთავის მერის არჩევნებში ჩაბმის მიმართულებით, რომელიც აი იმ დროს, ასე ვთქვათ, გამოიკვეთა და ყოველ შემთხვევაში ჩემთვის მაგდროს. კი, მაესტროსთან, ანუ და მაესტროსთან მისი სასამართლო დავა ბოლომდე გრძელდებოდა, მისი სასამართლოს ბოლომდე გრძელდებოდა თუ დაიხდა. კი, მაესტროსთან მისი დავა გრძელდებოდა, იყო ორი მიმართულება, ერთი მიმართულება ფაქტიურად ჩვენს იურისდიქციაში გადაწყვეტილად იყო მიჩნეული. ჩვენი იურისდიქციის ფარგლებში და მეორე მიმართულება ჯერ კიდევ არ ქონდა გავლილი მთელი ეს ეტაპები, რომელიც ამ სისტემაში. თქვენ კიდევ სულ ორი შეკითხვა დამრჩა. თქვენ თავის დაზარალებულად ცნობა მოითხოვეთ, როდესაც ეროსი გარდაცვლილ მდგომარეობაში აღმოაჩინეთ, გარდაცვლილი აღმოაჩინეთ და თქვენ უარიგეთ თქვათ ამაზე, რა მოტივით? რას გაძლევდა დაზარალებული სტატუსი ესეთი და მეორე რა მოტივით გეთქვა? დაზარალებული სტატუსი ჩვენ მაშინ არ მოგვითხოვია, ჩვენ როდესაც ესეთი სურათი გამოიკვეთა, რომ საკმაოდ შორს ვიყავით, ასე ვთქვათ, გამოძიების პროცესისაგან, დისტანცირებული ვიყავით, ხო? მაშინ მოვითხოვეთ ეს, ვინაიდან ეს გაძლევდა საშუალებას, უფრო მეტი მასალებთან უფრო მეტი წვდომა ქონოდა. აქ არ არის ლაპარაკი იმაზე, რომ მე ვთქვათ, გამოძიება ყოველთვის მაძლევდა საშუალებას, რომ ამა თუ ექსპერტიზას დავსრებოდი. აქ ლაპარაკია რა შედეგების გაცნობა და სხვა ანალიტიკური სამუშაო და ასე შემდეგ, ოპერატიული და ასე შემდეგ. ჩვენ თხოვეთ ამის თაობაზე პროკურატურას, მან თქვა უარი, იქიდან გამომდინარე, რომ ცნობა ჩემი ან ოჯახის რომელიმე წევრისა დაზარალებულად ნიშნავს, ვარი კიდე მეორე მხარე არის დამნაშავე და ამის აღიარება ნიშნავს იმას, რომ
მოხდე საქმის კვალიფიკაციის შეცვლა და უნდა გამოძიება გადაერთოს დაარქვას ამ საქმის პრელობის საქმე და დაიწყოს. კვლელობის მუხლით უნდა გაგრძელდეს ამ შემთხვევაში გამოძიება. იქ რაღაც გამოსავალი ნახეთ, ჩვენი სურვილი დაკმაყოფილდა, თუმცა ის არ შეცვლილა, სტატუსი არ მოუწია. სტატუსი არ შეცვლა. და კიდევ ერთი ჩანაწერი მინდა ვნახოთ, ერუსის ბრიფინგი, რომელიც ძალიან პრინციპში ისე 2012 წელს წელს ბოლოს ჩატარა თვარცების ბრიფინგი 2013 წელს და ძალიან ნახე მე უკვე როგორ გაგვეპარა რა, როდესაც ის ამას საუბრობდა, იმიტომ რომ აი ვნახოთ და მე რადგან ქალბატონი მანანა ვახსენეთ, ქიბარ ხალვაშიც დაც უნდა ვახსენოთ ალბათ ქალბატონი ფატი, იმიტომ რომ ამაზეც იყო საუბარი, არის თუ არა ეს სტატუსი, გახდე შენ მაჟორიტარი, რომ ხარ ქიბარ ხალვაშიც და. მოგესმით. სოთაშირის მე ამ ქალბატონს შევხვდი, ჩემთან იყო ურიქში, აი აქ ამ ტერიტორიაზე, გავესაუბრე. მას ყველაფრისება აქვს იმის, რომ მისი ბიოგრაფია, მისი წარმომავლობა მისი გვარი და ყველაფერი ერთად იძლევა საშუალებას, რომ ან კენჭი იყაროს და მას აქვს ყველა შანსი, რომ გამოიმარჯოს. თუმცა არ დაგიმალავთ, რომ აქაც ის, რომ ქიბარ ხალვაშიც დაიღო, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი პლუსი იყო ჩემს თვალში პირადად. მე ქიბარს არ ვიცნობ, მაგრამ ძალიან სიმპათიებით ვარ განსხვავებული მის მიმართ და მე მგონი ურთიერთშორის გვაქვს ეს. სანამ მე პოლიტიკაში მოვიდე, მანამდე ჩვენ ცვლიდით სიმპათიებს, თუმცა ერთმანეთი არასდროს არ გვინახავს. კი, მაგრამ ეხლა საზოგადოებაში გაჩნდება კითხვა, ეს ის ქიბარ ხალვაში არ არის რუსთავი 2? სპლობელი რო იყო და მის დროს ეს იყო ბოროტების მანქანა. რატომ მოგწონდათ? თქვა და რატომ მოგწონთ ეს კაცი? რა გააკეთა ასეთი გმირული მის ცხოვრებაში? დასვამენ ამ კითხვას. მოგესმით. რუსთავი არის მე პატრონი ქიბარ ხალვაში იყო. აბსოლუტურად. შემთხვევით და აბსოლუტურად ფორმალურად მე ეს საკითხები ძალიან კარგად ვიცი და ოდესღაც ამაზე ვისაუბრებთ, ახლა ეს თემა არ გადავიტანოთ. კი ბატონო. მე და ქიბარო ვიცით, ნაწილიცის მან, ნაწილი ვიცი მე და ჩვენ გაერთიანებულად ამას ვიტყვით. მაგ ტელევიზიას ყოველთ საკონტროლებდა სააკაშვილი. და როდესაც ეროსი მოახერხა და თავისი პარტნიორები გააცროა და მე მათ შევხვდი, დვალი იყო ერთ-ერთი თანამონაწილე თქვენ მოგახსენებათ, ეროსი მოახერხა და ისინი სიცრუით ჩამოიშორა და ძირითადად თანხები აიღო ეროსი. ერთი წამით არ გააჩერეთ თუ შეიძლება? ერთი წამით დააფიქსირეთ აუცილებლად, ესე იგი ბატონი ბიძინა ბძანებს, რომ მე ყოფილი პარტნიორები გავაცურე და ძირითადი თანხა ავიღე. მიაქცეთ ყურადღება, რა თანხაზე ალაპარაკე არავინ არ ვიცით, რა გავაცურე არავინ არ ვიცით, მაგრამ ნუ დააფიქსირეთ ეს თქვენთვის, რომ ძირითადი თანხა მან გააცურა პარტნიორები და ძირითადი თანხა მან აიღო. გავაგრძელოთ. თითქოს ეროსი წავიდა იქიდან, მუდმივად მას აკონტროლებდა სააკაშვილი და ამ ფაქტებს უდი ეს ახლა აღარ არის საინტერესო. თუმცა საინტერესო ახლა აღარ არის, მაგრამ საინტერესოა, იმიტომ რომ ბოლო 5 თვეა მე ამ თემაზე ბევრი ინტერვიუ მოვისმინე ივანიშვილის და სხვა ჯორის მასთან დაკავშირებული ადამიანებს. თუმცა საინტერესოა ეს თემა, თუ რუსთავიურს გავაგრძელოთ. ქიბარი, ნაწილი მანის სისტემა, ორი ნაწილი მე ვიცი ამ საკითხების და ოდესღაც. ანუ ქიბარმა რაღაც იცის, ბატონო ბიძინამ რაღაც იცის და ოდესღაც ამაზე იტყვიან. გავაგრძელოთ. ბოლომდე გავშიფროთ. ბოლომდე გავშიფროთ. ბატონო, ქიბარი მეგობრულად ცდილობდა იქ თქვა. ერთი წამით სააკაშვილი როგორ? გავგაუშვოთ, სააკაშვილი რაღაც ესე მეგონა რაღაც პროცესში, თუმცა ჩემი პირდაპირ დამოკიდებულება არ მინდა ამაზე მივანიშნო, რომ ახალ თავრობას, ახალგაზრდა თავრობას უნდა დახმარება, ხელის გამართვა მათ რიცხვში, რომ იქ ეროსი ხელს უშლიდა და გაჩერდეს ერთი წამით, ბოდი ფაქტი დავაფიქსიროთ, რომ მე რუსთავი ორის დამფუძნებელი, თანა დამფუძნებელი, ამ ბოლო დროს ძალიან ხშირად ხმარობთ დამფუძნებელს, მაგრამ მოდი ვიხმაროთ თანა დამფუძნებელი ყველა თემაზე. რუსთავი ორის დამფუძნებლები, ძირითადი დამფუძნებლები იყვნენ, იყო სამი. ერთ-ერთი მე ვიყავ, ამიტომ თანა დამფუძნებელი ვარ, აგერ ცოცხალი მემატიანეზის ზვიადი გამახსენა თავის თავით. ხო, თანა დამფუძნებელი, რომელიც იმ მომენტში 94 წლიდან, ანუ რუსთავი ორის მაუწყებლობის დაწყებიდან 2004 წლამდე იყო რუსთავი ორის გენერალური დირექტორი. მცირე რამდენიმე თვიანი მონაკვეთის გარდა, დანარჩენი ყველა პერიოდში მე ვასრულებდი პრეზიდენტის და გენერალური დირექტორის ფუნქციებს. ახლა რას ბრძანებს ბატონი ბიძინა, რომ სააკაშვილს კიდე ერთხელ ოდნავ გადმოწია, უკან თუ შესაძლებელია. კი ბატონო, გაუშვათ, ის ამბობს, რომ ხელს ნერვებს უშლიდი მე რაღაც საკითხებში სააკაშვილს. გავაგრძელოთ. სააკაშვილი არ მალავდა ჩემთანაც კიდე ძალიან მეხვეწებოდა, რომ დახმარებოდი, რომ როგორმე ეროსი ჩამოეშორებინათ მისთვის. გესმით, ხო? რუსთავი ორი და ეროსი სულდა, რომ ერთჯერ შემახვიდა ძალი, თქვა, რამდენჯერმე თქვა და არ მინდოდა შეხვედრა ეროსისთან და სულ მუდამ მახსენებდა საუბარში, ამ ბერლუსკონი ხო არა ვარ და ბერლუსკონი ხო არა ვერ გავიკე, რა უნდა. ეს მე ვახსენებდი, რომ ბერლუსკონი ხო არა ვარ, მასთან საუბარში ძალი შეხვდა სააკაშვილს. და ეგ როგორ მეთქი, კაც ხო ჟვანია პრემიერ-მინისტრი. მე რა რო ჟვანია, მაგას აქვს სურვილი და მოკლედ ეს პროცესები იყო და მე არ გამორიცხავ, რომ ქიბარ ხალვაშმა
მეგობრულად რაღაც პოზიცია დაიჭირა, რამდენადაც ისიც გრძნობდა და სურდა რომ ახალი ხელისუფლება მოვიდა და მხარი დაიჭირა მათთვის რომ როგორმე აღშენებულობა დაწყებულიყო ჩვენი ქვეყნის და თქვათ იგივე ეროსი ჩამოეშორებიათ რომელიც თქვათ თავსაბეზრებდა სააკაშვილს პრემიერის პოსტის თხოვნით. გაჩერდეთ წამ. რა გაიგეთ ახლა თუ შეიძლება კიდერთხელ დავაზუსტებ რომ მან და ქიბარმა რაღაც იციან სააკაშვილს თავს ვაბეზრებდი მე პრემიერ-მინისტრობის მოთხოვნით და სააკაშვილი ქიბარს და ბიძინას ეხვეწებოდა მომაშორებ თავიდან ეროსი. ანუ დამოუკიდებელი ტელეკომპანიის დირექტორი და დამფუძნებელი, თუ თანადამფუძნებელი, როგორც გაგეხარდებათ, პრეზიდენტ სააკაშვილის თხოვნით მის თავიდან მოშორებაში მონაწილეობდნენ ბიძინა ივანიშვილი და ქიბარ ხალვაში. ესე გამოდის, რასაც ბატონი ბიძინა ბრძანებს, ახლა ამსაუბრიდან. რამე სხვა ხო არ გამოდის ამსაუბრიდან? თუ სხვა გამოდის, მე კითხვებში მოვისმენ ინტერესით. გავაგრძელოთ. შესაძლებელი ამ პროცესებში და ამ პროცესები დაიბნა ქიბარ ხალვაშიც. ქიბარ ხალვაში ამ პროცესებში დაბნეულა. თქვენც რაღაცა მაგდაგვარი მოტივი ხომ არ გამოძრავებდათ, როცა დათმეთ პრაქტიკულად მეცხრე არ ხი? მეცხრე ხმი აბსოლუტურად ჩემით, მე მაგას როგორ დამიბედა? თქვენი სურვილით, მაგრამ დათმეთ ესე გამოდიდებულობა კარგია რომ შემახსენეთ. და სხვადასხვა ისი ბრუნდები მე და როდესაც პოლიტიკაში შემოვედი. ძალიან საინტერესოა, მოусმენთ პოლიტიკაში. სათადარიგოს ესე ვეძახდი, თუმცა ჟურნალისტებს ძალიან წინდა ბატონო ბიზინა მეხვეცებოდნენ, უდაგვეძახებ ესეს ან უდაგვარქმევ. მაშინ როდესაც რუსთავი ორი იყო და ძალიან კარგად აკეთებდა და ართმევდა თავს, მოგეხსენებათ იმ პროცესებს და იმ პერიოდს, როდესაც რუსთავი ორი ძალიან აქტიურად იყო ოპოზიციური ტელევიზია. ეს ეს ეტაპში რაღაც იყო. ანუ რუსთავი ორი მაშინ როდესაც მეცხრე არხი სათადარიგო იყო და რატო იყო სათადარიგო, ვერავინ ვერ ხვდებით, აქ ჯერჯერობით აზრი არაჩანს. სათადარიგო იყო, მაშინ რუსთავი ორი ძალიან კარგად ართმევდა თავს. ამ რუსთავი ორს, რომელიც ძალიან კარგად ართმევდა თავს, ხელმძღვანელობ მე. ხო არავის დაავიწყდა ეგ ამბავი. რაღაცა ბოლო პერიოდში ისტორიის გადაწერა მიდის და ხო არ წამშალეთ არა? მე ვიყავი რუსთავი ორის გენერალური დირექტორი მაგ მომენტში. გავაგრძელოთ ახლა, როცა კარგად ვართმევდით თურმე თავს. იმას, რასაც ბატონი ბიძინა ფიქრობს, რომ კარგად უნდა გაართვა თავი. გავაგრძელოთ. ხდებოდა და ამას ვთქვა, აღარ გავაგრძელოთ. რაღაც ამბები ხდებოდა, რომელსაც ხას აღარ გავაგრძელოთ. სადღაც და შეიძლება ისე რომ ვთქვათ ბატონო ირინა იმას არის მის რაზია საუბარი, მე მესმის რაზია საუბარი, ამიტომ ის ფიქრობს რომ რევოლუციის მომზადება იყო ის, რაზეც ახლა ბიძინა ივანიშვილი საუბრობს, რაღაც ამბავი მზადდებოდა. სინამდვილეში სხვა რაღაც ხდებოდა, რომელსაც ბატონი ბიძინა აქვე არეთანხმება ქალბატონ ირმას და აგრძელებს თავის აზრს. რაღაც მზადდებოდა. კარგულიყო რუსთავი ორის ობიექტურობა და რაღაც პროცესები. რომ დარღვეულიყო რუსთავი ორის ობიექტურობა და რაღაც პროცესები იყო. და მუდამ ვამბობდი რომ თუ საფრთხე დაემუქრა თავისუფალ ტელევიზიებს, ჩვენ ვიქნებით გამზადებული მომართულნი და პროცესებს გადმოვიდეთ ჩვენზე. არ დაგვჭირდა ჩვენ, ესე განვითარდა პროცესები, მოხდა რევოლუციაც, მოხდა შეცვლა ხელისუფლების, ამის შემდგომ მე ანუ ერთი წამით გავაჩეროთ აქ, ბატონი ბიძინას პოზიციით გამოდის, რომ ხელისუფლების შეცვლისთვის დაარსა მან მეცხრე არხი? აი ამ საუბრის ლოგიკიდან მე არ ვიცი. თუ ესე გამოდის, ძალიან ცუდი. თუ ესე არ გამოდის, მაშინ რატო დაარსა მეცხრე არხი, რომ რუსთავი ორის ობიექტურობას რომ ამე დამუქრებოდა, მას სათადარიგოდ ყოლოდა, ქონოდა ტელევიზია. ეს არის ხო ლოგიკურად? ან ეს უნდა იყოს, ან ეს უნდა იყოს. რატო და ამის შემდეგ რატო მოხდა კარგი ამბავი? თუ რევოლუცია კარგი ამბავი იყო, გავაგრძელოთ ახლა ეს ისტორია. ჩერ ჩემი თავი დავადანაშაულო რომ კაჩემი გამოუცდელობით პოლიტიკურით, იმიტომ რომ მე ანალიზს არ ვაკეთებდი. რო ანალიზი გამეკეთებინა არ შემეშლებოდა. რატომ ხაც დამოკიდებულება მქონდა ესეთი ოღონდ პოლიტიკა არა და აფარებული მქონდა შიტი რომ აი პოლიტიკას არ ვეხებოდეთ. თუ ანალიზს დაიწყებდი, აი გამოანალიზე და ორ სამ თვეში ხელა ყველაფერი გავიგე ხელს. ეს გაანალიზებული იყო. კარგი ანალიზი გავაკეთე, დღესაც როგორ ვცვლი. არ მაინტერესებდა, არ ვერეოდი პროცესებში და ეს იყო ჩემი შეცდომა. ამიტომაც მეშლებოდა და ვიფიქრე რომ როდესაც მოვიდა სააკაშვილის ხელისუფლება, ვთქვი რომ ნანატრი ხელისუფლება მოვიდა და ეხლა როგორ ვიკადრო რომ სათადარიგო ტელევიზია დაიჭირო კიდევ და დაუსაფრთხე ამათ. ვინც მინდოდა მოვიდა. ამიტომ მე მორალური უფლება აღარ მაქვს სათადარიგო ტელევიზია შევინახო და განუცხადე ესე შევკრიბე ჟურნალისტები. ანუ ვინც უნდოდა ბატონ ბიძინას მოვიდა 2003 წელს ვარდების რევოლუციით ხელისუფლებაში და მას არანაირი სურვილი და ვალდებულება არ ჰქონდა რომ შეენახა სათადარიგო ტელევიზია და ამის შემდეგ მან გააკეთა ის რომ ეს ტელევიზია დახურა და პირადად ჩემთან შეხვედრის დროს ეს ტელევიზია გადმომცა, როგორც რუსთავი ორს გადასცა ამ შემთხვევაში ჩემი სახით, თავის უძრავ, მოძრავ, აქტივ სიხშირეებით და ყველაფრით. არა საქართველოს საზოგადოებრივ მაუწყებელს, არა სააკაშვილს, არამედ 2004 წლის დასაწყისში ეს ტელევიზია და თუ ვინმე უმუშავია მაგ პერიოდის მეცხრე არხში გაიხსენოს როგორ მოხდა, გადმოსცა მთელი თავისი, ესე ვთქვათ, ქონებით, როგორც მადლიერება იმისათვის, რომ რუსთავი ორმა შეინარჩუნა
დამოუკიდებლობა, შეინარჩუნა ობიექტურობა და არ მოხდა ის რაღაც, რომელზეც ბატონი ბიძინა საუბრობს. აი ეს რაღაც რა იყო ამ თემაზე, ის რამდენჯერმე საუბრობს და ახლაც ბოლო პერიოდშიც ეს ახსენა. გავაგრძელებ, დავამთავროთ ეს ყველაფერი. ე, რა თქმა უნდა, მხოლოდ რუსთავი ორს სრული ტექნიკურ პერსონალთან დაკავშირებით მისი თხოვნა უნდა იყოს, რომ თუ რომელიმე მათგანი ჟურნალისტების ჩვენთვის ესე ვთქვათ საინტერესო იქნებოდა და ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც მახსენდება იმ შემადგენლობიდან, დღემდე რუსთავი ორში მუშაობს, დილის ეთერის საინფორმაციო წამყვანია. კინკლაძე მე მგონი ხო, თუ არ მეშლება? გაზდელიანის გარდა კიდევ. ანუ კა კინკლაძე. გავაგრძელოთ. მე მეუთხარ რომ აღარ მაქვს მორალური უფლება რომ კიდევ ვქვათ ფეხებში უყურებდი ამათ, რომ ოდესღაც შეიძლება და მე ოპოზიციაში გადავალ და ამიზეზი დახურა. ამიზეზი დახურა მან ტელევიზია, შემდეგ სააკაშვილმა თხოვა რომ ეროსი ნერვებს უშლის და შემდგომ მას და ქიბარს თხოვა რაღაც სააკაშვილმა და ეს რაღაც სააკაშვილის თხოვნისგან იძულების წესით ბიძინა ივანიშვილი მე რამდენჯერმე მხვდება, თუმცა ძალიან არ უნდა შეხვდა. რომლის დროსაც თურმე მე ვეუბნები, რომ მე არ მინდა ვიყო ბერლუსკონი, რომლის შემდეგაც ის ჟელობს, რომ მე არ მინდა ბერლუსკონი ნიშნავს იმას, რომ მე მინდა პრემიერ-მინისტრობა. ეს არის მისი დასკვნა. სინამდვილეში ჩვენი საუბრის აზრი ამ შეხვედრის დროს იყო ერთი, რომ როცა ჩვენ საუბრობდით პასუხისგებლობაზე რევოლუციის შემდგომზე, მე ვამბობდი, რომ მე ტელევიზიისაგან დისტანცირება უნდა მოვახდინო რაიმე საშუალებით და სხვა შორის ხას უსვამ, მაშინ იქნა გამოცხადებული ეს რამდენჯერმე ინტერვიუში მე მაქვს ნათქვამი, რომ რუსთავი ორის საზოგადოებრივი მაუწყებლად ტრანსფორმაციის სურვილი გამოცხადებული მქონდა მე. და აი ამ სურვილის, ტრანსფორმაციის სურვილში ბიძინა ივანიშვილი აცხადებდა მზატყოფნას მხარი დაეჭირა. არა ეხლა, როცა მეცხრეართან დაკავშირებით ის ამას აცხადებს, არამედ მაშინ იყო პირველად ესეთი მცდელობა. დისტანცირება მომხდარიყო პოლიტიკურად იმ მომენტში, რომელიც მე იძულებით მოხდი პოლიტიკურად ანგაჟირებულ გარემოში, პოლიტიკურად ანგაჟირებული ადამიანის დისტანცირება მომხდარიყო მედია საშუალებისაგან. ბატონ ზურაბ, ნანახი ქონდა თქვენ ეს ბრიფინგი? ჩვენი სახით არა. ხო, აი მე ვნახე. რამინდა გითხოთ, ანუ რეალურად რაც ხელისუფლება, რაც ბიზნეს ივანიშვილი ხელისუფლებაში მიდა, ორი წელია საუბრობს იმაზე, რომ რუსთავი ორი რაღაც კანონიერ მფლობელს უნდა დაუბრუნდეს. თავისთავად სასამართლოს გარეშე საუბარი იმაზე, რომ რაღაც კანონიერ მფლობელი არსებობს, ხო? ზოგადად წარმოუდგენელი რაღაც არის, ხო? საიდან დაიცოდეს ბიძინა ივანიშვილმა არის თუ არა კანონიერი მფლობელი ის, ვინც ახლა არის მფლობელი. ამასთან მისი ხელქვეითებიც იქნება ეს ბატონი კახიკალაძე თუ ასე შემდეგ. კახიკალაძემ საერთოდ ორი დღით ადრე ეროსის სიკვდილამდე გააკეთა განცხადება, რომ აი არჩევნების შემდეგ რუსთავი ორი აუცილებლად დაუბრუნდება მის კანონიერ მეგობრად, რა ვიცე პრემიერის საქმეა, დაუბრუნდება არ დაუბრუნდება რა. და ამ დროს ამის პარალელურად ეროსი მთელი ამ ორი წლის განმავლობაში ამტკიცებდა, რომ რუსთავი ორის მფლობელს ვერ შეიცვლის ჩემს გარეშე. სასამართლომ რომ რაიმე გადაწყვიტოს, მე აუცილებლად უნდა მკითხოს. ანუ რუსთავი შეგვიძლია თუ არა ჩავთვალოთ, რომ ეროსი იქნებოდა ერთ-ერთი მთავარი მოწმე რუსთავი ორის საქმეზე, თუ საქმე მივიდოდა რუსთავი ორის მფლობელებამდე და მფლობელობის კანონიერებას? მე ვფიქრობ, რომ ნამდვილად იქნებოდა ეროსი ერთ-ერთი ძირითადი და მთავარი მოწმე ამ პროცესების რაფორმით იქნებოდა ეს სასამართლო ფორმით, ალბათ, ხო, სასამართლო გარჩევებით. აი, ჩვენ მე არ სხვანაირად თუ ფიქრობს, არ ვიცი რა არგუმენტი შეიძლება იფიქრონ ასეთი რამ. ეროსი იყო ერთ-ერთი დამფუძნებელი ამ ტელეკომპანიის, მფლობელი, დირექტორი, პრეზიდენტი, რა ვიცი, ის მართავდა ასე ვთქვათ კომპანიას მთელი ეს ამ წლების განმავლობაში და ის რაც მოხდა ვთქვათ იმ 2004 წელს და რასაც შემდგომ ყველა თავისებურ ინტერპრეტაციას უკეთებს, ხო? მე ვფიქრობ, რომ სასამართლოს ორი დიმის ტომ არის ასე ვთქვათ ასეთი ორგანო მარსებობს, რომ გარკვიოს ეს არგუმენტები და ასე ვთქვათ გამოძიებამ თავისი მიმართულებით მოიპოვოს რაღაცა მტკიცებულებები და საბოლოო ჯამში სასამართლომ დაადგინოს თუ რომელი ინტერპრეტაცია უფრო სწორი, რომელი უფრო სამართლიანია და შემდეგ გამოიტანოს ასე. მე მგონია, რომ ყველას გვაქვს უფლება, რომ ვთქვათ, ვიცით რა ეს საკითხები, ამა თუ იმ დოზით რაღაცა ჩვენი შეფასება გავაკეთოთ ჩვენ თავთან, ჩვენს მეგობრებთან ვილაპარაკოთ ან ასე შემდეგ, მაგრამ
ასე სახალხოდ თქვათ რომ თან საჯარო პირმა თქვას რომ იცით რა ეს ასეა და ესე იქნება რა ვიცი მე მგონი ცოტა ეს არის კომპეტენციის გადაცდომა ასე თქვათ რა მე ვფიქრობ რომ ნებისმიერ შემთხვევაში რაც არ უნდა მომხდარიყო რა სასამართლოს პირობებშიც არ უნდა მომხდარიყო ეს ყველაფერი რა ეტაპზეც არ უნდა დაწყებულიყო ეროსის ჩართულობა ამ მოვლენებში იქნებოდა ძალიან აქტიური ის არაპირებდა რომ უკან დაეხია ხო მიწა გადაეყარა და ბუჩქებში დამალულიყო ის აქტიურად წინა პლანზე იქნებოდა და ვფიქრობ შეეცდებოდა თავისი ასე ვთქვათ ინტერესების თუ თავისი ასე ვთქვათ დავარქვათ მისეული სიმართლის ასე ვთქვათ ჩვენებას დადასტურებას და შემდგომ უკვე სასამართლო იმსჯელებდა ამ ყველაფერს ანუ აქ თუ არა ამ ვერსიას არსებობის უფლება რომ რუსთავიორი ეროსი იყო ხელის შემშლელი ფაქტორი რუსთავიორის კანონიერი როგორც ამბობენ კანონიერ მეპატრონისთვის დაბრუნების გზაზე აქვს თუ არა თქვენ როგორც ოჯახის წევრი მიიჩნევთ თუ არა რა სათანადო დადასტურებას არის და პირველ მოფე ხა მე ის რა ქვია ყველა შეიძლება ლოგიკურად ვიფიქროთ და მეც არ მაკლია ხა ლოგიკური მშელობის უნარი მე ვფიქრობ რომ ამ ვერსიას ამდილად აქვს არსებობის უფლება შეიძლება სხვა ვერსიებიც იყოს რომელზეც მე ვფიქრობ თუმცა ესეც არის რჩება ბუნებრივია რადგანაც იმ შემთხვევაში თუ ვინმე დააპირებდა რომ თქვათ რუსთავი 2 მისი სრული სამებრ ასე თქვათ მოეხდინა მისი ფლობელობის დადგენა და მისი ფლობელი განესაზრა თავისი სრულის მიხედვით ამ შემთხვევაში ეროსი ნამდვილად იქნებოდა ამ პროცესების ხელის შემშლელი ეს 2 2 4 რა ვიცი ამაზე მე მგონი კამათიც არღის და მე ვადასტურებ რომ ის ნამდვილად აპირებდა აი ესეთი სიტუაციის ასეთ გარემოებების დადგომის შემთხვევაში ბოლომდე ბრძოლა თავისი ასე ვთქვათ ინტერესის ამ ტელეკომპანიის როგორ ფიქრობთ თქვენი ურთიერთობა ამ ხნის განმავლობაში გამოძიება როგორ გაქვთ იმედი რომ გამოძიება ამ ვერსიაზეც იმუშავებს მე ვფიქრობ რომ გამოძიება უნდა იმუშაოს ამ ვერსიაზეც თუმცა რას დაადგენს აიქ უკვე ჩემი ოპტიმიზმი ცოტა კი ბატონო დაბალია და სამხრივობაში რომ არ დაგდონ ბრალი ცხადია იმიტომ რომ რაც ზედაპირზე იდო რამაცნალაც მე ვნახე და რაც მე მოვიპოვე სხვა თქვათ ვერსიის შესაძლებლობა თქვათ მოფიქრების შესაძლებლობა არ დამიტოვა მართალი გითხრათ თუ გაქვთ სურვილი რომ თქვათ რაღაცა სხვა ვერსიაც თუ არსებობს ან თუ გივარაუდიათ რომ აი კიდევ რა შეიძლება და ყოფილიყო რომ არ გამოვიდეს ისე რომ მარტო ერთი მიმართულებით ანუ ეხა ჩვენ ვერსიის ერთი ასე ვთქვათ ვარიანტის ვისაუბრეთ. მე ვამბობ, რომ ჩემთვის სხვა ვერსია არ არსებობს გარდა ყრელობისა და შესაბამისად დამნაშავის არსებობისა, ხო? აი ამ მიმართულებით შეიძლება იყოს 1 2 3 ან მეტი ვერსია. რასაც რაზეც ზოგადად შემიძლია ვისაუბრო, ეს ნამდვილად უნდა უკავშირდებოდეს გარდაცვლილის მოღვაწეობას. რომელიც უკავშირდება პერსპექტივას და შემდგომ აქტიურობას პოლიტიკის თუ პოლიტიკური მოვლენებში ჩართულობის მიმართულებით. ანუ ის აპირებდა, რომ გამხდარიყო აქტიური პოლიტიკოსი და დაბრუნებოდა აქტიურ პოლიტიკას. ეს ცალსახად გააჩვენა იმ არჩევნებმა, რომელშიც ის მონაწილეობდა. ეს ცალსახად აჩვენა თუნდაც იმ ფაქტორებმა, რომელიც მეტყველებდა იმაზე, რომ ის აპირებდა ახალი მედია საშუალების შექმნას, ასევე აპირებდა ბრძოლას ძველი მედია საშუალების მიმართულებით. ბუნებრივია, ეს არ ვერ განვიხილავთ ამას როგორც ბიზნეს საქმიანობას. რა თქმა უნდა, ეს არის ბიზნესიც, მაგრამ ეს არის უნდა დავინახოთ პოლიტიკის მჭრილში ბუნებრივია და ეს აუცილებლად არის გადაჯაჭვული პოლიტიკასთან. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ სადღაც შესაძლებელია იყოს ის ასე ვთქვათ მიგვიყვანოს საფმა, რომ რაღაცა თამაში ის იყო ხელი შემშლელი და მოხდა ის, რაც მოხდა. კი ბატონო, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ ასეთ მძიმე თემაზე დათანხმდით საუბარს და დღეს 25 დეკემბერია. 25 დეკემბერი ჩვენი თანამოქალაქე ზეიმობს ყველანდელ დღეს შობის დღესასაულს, გულოცავ ყველას და იმედი მაქვს, რომ მომავალში არასოდეს არ მოგვიწევს ასეთ ვითარებაში, ასეთ დღეებში, ან ასეთ თემებზე საუბარი. და საერთოდ არ მოგვიწევს ასეთ თემებზე საუბარი, რაც უკავშირდება სიკვდილს, მკვლელობას, გაუხსნელ საქმეებს და ასე შემდეგ. ამის იმედს ვიტოვებ. კი ბატონო, დიდი მადლობა. მადლობა თქვენ.
თეორემას პირველი ნაწილი ამით დასრულებულია. თქვენ არ გადართოთ, ჩვენ მეორე ნაწილში სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ მიმდინარე პოლიტიკურ თემებზე. ალექს დღეს დაკრძალეს უკრაინის თავისუფლებისთვის მებრძოლი ალექსანდერ გიგალაშვილი, რომელიც თავდაცვის უწყებამ ანგარებაში ამხილა და პროვოკაციაზე წამოგებულად გამოაცხადა. მის დაკრძალვას არ დასწრებია თავდაცვის მინისტრი, თუმცა ალბათ ეს არ უნდა გაგვიკვირდეს, როგორც პრემიერმა თქვა, ის სამარცხვინო განცხადება, რაც თავდაცვის სამინისტრომ გააკეთა, გაირკვა, რომ უწყების ხელმძღვანელს არც ხერხულება და არც არაფერი. ამას გარდა ისიც დადგინდა, რომ სამოკავშირო ხელშეკრულების ფარგლებში რუსეთი და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის მარიონეტული რეჟიმი ერთიან სპეცსამსახურებს შექმნიან. მოკლედ დაგველოდეთ, არ გადართოთ, ჩვენ სულ მალე დავბრუნდებით. Reach out and touch faith.